ამთარში წელიწადის ამ დროის სპეციფიკას უნდა ითვალისწინებდეს. ერთი მხრივ მასზე უარყოფითად მოქმედებს ქარი და სიცივე გარეთ, მეორე მხრივ გამშრალი ჰაერი შენობებში. ნეგატიურ ფაქტორებს ემატება ვიტამინების ნაკლებობა საკვებში და კანის მოვლის არასწორი მეთოდები. როგორ დაავიწყოთ კანის სტრესისგან რა მოვლის საშუალებებს გვთავაზობს? ამისთვის ამერიკული კომპანია Avon და როგორ შევარჩიოთ სასროლი პროდუქციას სახლიდან გაოსვლელად? ამაზე დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენთან სტუდიაში არიან თამარ ბასილაძე, ამერიკული კომპანია Avon-ის კანის ექსპერტი, ასევე გიაგო არამიას კლინიკის ექიმი დერმატოლოგი. ასევე ჩვენთან არის რუსა ჩარჩოა, კომპანია Avon-ის სახე დილომშვიდობისა და გიგა ვაშაკიძე, კომპანია Avon-ის მარკეტინგის მენეჯერი. დიდი მადლობა, რომ მოხვდით ჩვენთან. დიდი მადლობა მომზადებისთვის. მიუხედავით იმისა, რომ გარეთ ცივა და ჩვენგანს განსაკუთრებული მოვლა სჭირდება, მაინც ძალიან სასიამოვნო პერიოდია, რადგან სწორედ ის პერიოდია, როცა ვირჩევთ საჩუქრას ფუსუსაც სახში, მით უფრო ბრავალ შვილიან ოჯახებში, რომელსაც მიეკუთვნება რუსა, როგორც სამი შვილის დედა. თუ დაიწყე უკვე საჩუქრების შერჩევა და ზოგადად როგორ ემზადებით დღეს სახელმწიფოს? ეს ძალიან განსაკუთრებული წელია, იმიტომ რომ მესამე შვილი შემეძინა, პატარა გოგონა და რაღაცა ისევ ემზადებით დიდი ხნით ადრე. ვიწყებთ თოვლის ბაბუას უწერთ წერილებს, ანუ რაც უფროსებს ეხება. და ვიწყებთ საჩუქრების შეძენას, ანუ ნელ-ნელა მალავთ რაღაცა, როგორც ყველა ოჯახში ხდება ისე. რა თქმა უნდა, ამაში ძალიან მეხმარება უფროსების, ანუ დებისთვის, მშობლებისთვის საჩუქრის შეძენას. Avon-ის კატალოგი, იმიტომ რომ შეიძლება ცხელხაზე დარეკო და გამოიწერო ნებისმიერი ნივთი. რაც კატალოგშია და ძალიან მეხმარება ამაში. მაგრამ არის ერთი რამ, რომ დაათვალიერებ და ეტყობა, რომ თოვლის ბაბუა მოგერთმებს საჩუქარს, შესაძლოა არ დაგეჯეროს, რადგან დედა დახვდება ფურცლებზე. შეგარი Avon-ის სახე, მოდი მოგვიყევი. შეიძლება, ეს ჩემთვის ძალიან საამაყო ფაქტია, იმიტომ რომ 2015 წელს გაზაფხულზე შემოთავაზება მომევიდა Avon-ის წარმომადგენლებისგან და ძალიან ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ თქვენ ალბათ გეცოდინებათ, როგორ ცნობილი სახეები არიან მთელ მსოფლიოში. Avon-ის მაგალითად ირინა შეიკი, რომელიც არის, არ ვიცი, აი ყველაზე ლამაზი, ყველაზე სასურველი ქალბატონი. და ნამდვილად საამაყო იყო და ალბათ ერთი წუთისაც კი არ მითქვამს, რომ მოვიფიქრებ ან გადავწყვიტავ რაღაცა და სიამოვნებით დავთანხმდი. ჩვენ სამაყობს, რომ ქართველი მოხდა ფურთებზე. დიდი მადლობა. გარდა ამისა, თუ რა დაგხვდება და რა ასორტიმენტი კატალოგის ფურთებზე, მოდით კატალოგში. გიგა, თქვენ ერთად ვისაუბროთ ამის შესახებ. იცი, ალბათ რამდენ ძნელია საახალწო შეარჩიო საჩუქარი. ჩვენი საახალწო კატალოგი ყველაზე სქელია წელიწადში და ძალიან დიდი რაოდენობის ძალიან საინტერესო შემოთავაზებაა. და მიუხედავად იმისა, რომ ცნობილები ვართ როგორც კომპანია ქალბატონებისთვის, აქ ბევრი საჩუქარია როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ბავშვებისთვის უამრავ კატეგორიაში. ბა, საინტერესო. და საკმაოდ ისეთი კატალოგია სქელი და უამრავი რაღაცა შიგნით. იმისთვის, რომ სწორად შეარჩიო პროდუქცია, უნდა იცოდე ის კანის მოვლის საიდუმლოები, რომელსაც სწორად ახლა გაგონდობს ჩვენი კანის ექსპერტი, როგორ უნდა მოვუაროთ კანს განსაკუთრების ზამთარში. ზამთარში. ეს ის კითხვა ალბათ, რომელზე პასუხით ყველა ქალბატონს საინტერესებს. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, კარგია თუ კანს ნადრევად მოვამზადებთ, შევამზადებთ ზამთრისთვის, ანუ ადრეულ შემოდგომაზევე ვიზრუნებთ მის დატენიანებასა და ყვებაზე. როგორ უნდა მოიქცეთ? უპირველეს ყოვლისა, სასურველია თუ გამოვიყენებთ ვიტამინიზირებულ ცხიმიან საწყს, რომელიც ფუძეთს დამზადებული იქნება ზეთზე და არა წყალზე. იმისთვის, რომ ეს გასაგები იყოს მაყურებლისთვის, განმარტავ, რომ გულისხმობ კანის მოვლის ისეთ საშუალებებს, რომელთა შემადგენლობაში შედის, თქვათ, გლიცერინი, პარაფინი, ლანოლინი და ასე შემდეგ. მოდი კიდევ უფრო განმარტოთ, რატომ არა წყალზე დამზადებული, რადგან შესაძლოა მინუს ტემპერატურაზე უბრალოდ გაიყინოს წყალი. გეთანხმებიანი, რადგანაც დამატენიანებელი კრემების შემადგენლობაში 70% წყალია. შესაბამისად, სიცივეში და მიმით უმეტეს მინუსოვანი ტემპერატურის დროს არ არის სასურველი, რომ წყალზე დამზადებული დამატენიანებელი კრემები გამოვიყენოთ. რამდენად განსხვავებულია თვითონ სახის გაწმენდის ტექნიკა და ის რიტუალი, რომელსაც ყოველდღე ვატარებთ, თქვათ, თუნდაც პირის დაბანის? ზამთარში შეიძლება ნაკლებად უნდა დავიბანოთ სახე, ანუ წყალი ნაკლებად უნდა მივაკაროთ მას. უმჯობესი იქნება, რა თქმა უნდა, თუ სახეს გავიწმინდავთ კოსმეტიკური რძით. იცით, აი განსხვავებაა ყოველთვის, როგორ მოვუაროთ ცხიმიან და მშრალ კანს. მშრალი კანის შემთხვევაში კოსმეტიკური რძე აბსოლუტურად მისაღებია, მაშინ როდესაც თქვა ცხიმიანი კანის შემთხვევაში შეიძლება დასაბანი გელითაც ვისარგებლოთ.
რუსა შენ ხან ეივონის სახე, რაც კიდე უფრო განსაკუთრებულ პასუხისგებლობას მოიცავ. შენ როგორ უვლიკანს და რამდენად იყენებ ეივონის საშუალებას? ვიყენებ ძალიან ხშირად, ანუ აქამდე დიდად რო გითხრათ პროდუქციას ახლოს არ ვიცნობდი, ანუ ძალიან ცოტა რამ ვიცოდი მის შესახებ, მაგრამ ანუ ვიყენებ ძალიან კარგად ხელის ნელსაცხებელს, იმიტომ რომ შეიცავს გლიცერინს და ზამთარში ზედადან მშრალი კანი მაქვს მე და ანუ მოგეხსენება დიასახლის მაინც ჭურჭელს რეცხავს რაღაც აი გიწევს ხოლმე და გლიცერინიან იმას ვიყენებ ხელის ნელსაცხებელს, სახის დამატენიანებელს აგრეთვე მშრალი კანი მაქვს ძალიან და ზამთარში თუ სიტყვაზე მივდივარ ან ბავშვები გამყოს ბაკურიანში ან ისეთ უფრო ხო სავთო სათხილამურო კურორტზე ვიყენებ მას რა კვებავს უფრო ძლიერ უყვებავს, რომ ჩემი სახის კანი ანუ არ ამეკერცლოს, არ გამოშრეს. მზისგან დამცავ ფაქტორებს რაც ეხება, აქაც რომ მივჩეთ ჩევები ჩვენს მაყურებელს, ზამთარში არ უნდა დაგვავიწყდეს მზისგან დამცავი ფაქტორის შემცველი საცხის გამოყენება, რადგან მით უმეტეს როგორც რუსთან თქვა, თუ აპირებს სამთო სათხილამურო კურორტზე გამგზავრებას, უნდა გვახსოვდეს აუცილებლად, რომ თოვლიდან ხდება სხივების არეკვლა, შესაბამისად ულტრაიისფერი სხივების ზემოქმედება ორმაგდება. ამიტომ აუცილებელი არის, რომ SPF-ის შემცველი საცხი ვიხმაროთ. და ყველაფერს ეივონს აქვს ყველაფერი, რა თქმა უნდა. აბსოლუტურად ყველა პროდუქტი, ეს დილის საცხებს რაც შეეხება, შეიცავს SPF 15, 20 და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე მოვლილ და დაცულ კანს სჭირდება გალამაზება, დეკორატიულ კოსმეტიკასაც შეგვიძლია გამოხილოთ ყურადღება. რა შევიდა, რა სპეციალური შემოთავაზები უშუალოდ საახალწლო კატალოგში? საერთოდ კატალოგში. Ну, ჩვენი ჩეული პროდუქცია, რომელიც თითქმის მთელი წლის განმავლობაში გვაქვს ისედაც და ჩვენ ევრომონტერის მონაცემებით გავხდით ნომერი 1 ბრენდი როგორც ზოგადად კოსმეტიკის ბაზარზე, ასევე კონკრეტულად დეკორატიული კოსმეტიკის სფეროში. მაგრამ ამის გარდა, რაც ფირმა არის, ჩვენ ვართ ნომერი 1 ბრენდი პარფიუმერიაში. რადგანაც გვაქვს ძალიან დიდი არჩევანი იცი ჩაბონია, ალბათ უკვე რომ სუნამა ჩუქრება, ისეთი მარტივი მოსაშერებელი საჩუქარი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ასე არ არის, რადგანაც ძალიან ადვილია სხვადასხვა სუნამა შეერჩა ყოველთვის. ყველა კატალოგში გვაქვს ესეთი მიკროინკაფსულაცია, სადაც შეგიძლიათ პირდაპირ იგრძნოთ სურნელი პირდაპირ. სურნელი რაც არის კონკრეტული სუნამოს. ხო, შენი და სუნამო საჩუქარი აღარ იქცევა შაბონით. და ფერთა გამაც არაჩვეულებრივია, აი არ ვიცი, მაგალითად ტუჩის ნელსაცხე პომადას იმდენი ფერი აქვს, რომ აი ძალიან გაგიჭერდებათ არტი. შენ ითვალისწინებ ამ ტენდენციებს ზოგადად? თუ ითვალისწინებ კი და მიყვარს საერთოდ ფერები, ანუ არ ვარ მაგალითად ერთ ფერს არც რა საერთოდ და ძალიან მეხმარება ამაში, იმიტომ რომ თითქმის ყველა ფერია რაც შეიძლება, რომ ჩვენ ხასიათს მოუნდეს. ასე რომ ყველა შეგძლიათ საახალწლოდ შეერჩიოთ შესანიშნავი საჩუქრები. მით უფროთ რომ შეიქნათ ის კომფორტი, რომ ეს მოხდეს სახლიდან გაუსვლელად. ასევე შეგვიძლია ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ Facebook-ის გვერდის დახმარებით შეუძლიათ ასევე გაეცნონ იმ სიახლეებს, რომელსაც თავაზობთ კომპანია Avon-ი და ასევე შეგვიძლია დარეკოთ ცხელ ხაზზე, რომლის ნომერი ასევე მითითებულია ჩვენს ეკრანზე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრები. გისურვებ წარმატებას. ჩვენ კი ჩვენ გავნაგზავთ და მთელი გადაცემა გვპირდებით რომ განახებთ კვირის გამარჯვებული ანეკდოტის ვიდეო ვერსიას და აი დადგა ის დროც ნახოთ პატას მიერ მომზადებული ვიდეო.